აბარა, მხოლოდ არ დაიდარდოზე ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე და ესეთი ჩემი საავტორო გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. დღეს პარასკევია და ყოველთვის მიხარია ხოლმე განსაკუთრებით პარასკევი, მიხარეთ ჩემი გადაცემა და სტუმრიანობა ჩვენს ტალღაზე. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობის, მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ უსმენთ არ დაიდარდოს. გარდა იმის რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook ვერძე რადიო არ დაიდარდო და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, ესე იგი უსაყვარლესი, უთბილესი, უერთგულესი და უნიჭიერესი ნათია ყველაზე გვესტუმრა. აბა, როგორი გამოცხადება იყო ნათია, ხა მითხარი? არ გინდა ეხა ჯერ სიმღერა დავაპრემიერო და შემდეგ. საღამო მშვიდობის, მადლობა მობრძანებისთვის და როგორ ხარ? ეხლა გითხარი, როგორ განწყობაზე იმყოფები? პირველი კითხვა ყოველთვის ესე ჟღერს ხოლმე, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი სტუმრები ყოველთვის მხიარულად იმყოფებიან პოზიტიურად, როცა მით უმეტეს ჩვენ შეუძლებელია სხვანაირად. ხო, იყო. მოგესალმები, მივესალმები ჩვენს მსმენელს, უერთგულეს მსმენელს. მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, მე კარგად ვარ, შე როგორ ხარ? მე კარგად ვარ, ხო მეტყობა რომ კარგად ვარ და ეხლა მე რატომ გამოვაცხადე ნათია, ესე ვიტყოდი თბილად, იმიტომ რომ მართლაც ეს ადამიანი არის უთბილესი, უერთგულესი მეგობარი და ასევე ძალიან ბევრი ადამიანისთვის საყვარელი მომღერალი, შემსრულებელი, ბევრი სიმღერის ავტორი. ხო და დღეს გვესტუმრა ძალიან კარგი სიმღერით. მე ძალიან მომწონს, უკვე რამოდენიმე კვირა პრინციპში ეს სიმღერა მოვისმინე, თვეც კი შეიძლება ითქვას და ველოდებოდით რაღაცა განსაკუთრებულ დღეობას, რომელზეც აუცილებლად ჩვენ ვისაუბრებთ და რა სიახლეებია, მოდი დავიწყოთ აქედან, შენს კარიერაში, შენს ცხოვრებაში, ეს უნდა მეკითხა ეხლა. ხები თუ სვავე სხვა კითხვებს, მე არ შემიძლია თუ რა? ხო, აბარა, ხო, რა სიახლეებია? რა სიახლეებია? Ну, ეს სიმღერა თაკო ჩავწერე ძალიან ადრე, მინდა დავაანონსო, ფაქტიურად აგვისტოში უფრო სწორად მზად მქონდა სიმღერა. ხო, და სადღაც აი ეს ესე. ესე იგი, მოდი დავაზუსტოთ, ეს სიმღერა ეძღვნება ქალა გორს, რომელიც შენ განსაკუთრებით გიყვარს. ყველაფერი დაიწყო გორიდან, ხო მასია? სწორედ ამიტომაც, მოდი ჩვენ, შენ არაერთხელ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი, ჩვენი მეგობრობა გვერდზე გადავდოთ და როგორც რაღაცა სტუმარს და მომღერალს ისე მოგეპყრობი. ხო და ყველაფერი დაიწყო გორიდან, ხო მასია? იგივე ის მუსიკალური განათლება, ის განვლილი გზა და შემდეგ უკვე ეს ყველაფერი თავისთავად დიდ სცენამდე. მოდი აი ამ პერიოდზე ვისაუბროთ, გორიდან თბილისამდე, ასე ვთქვათ, და წარმატებამდე. აჰა, კაი. სიმღერა დაიწყო 3 წლის ასაკიდან. ვარ სცენაზე. ჩემი პირველი მასწავლებელი იყო ქალბატონი ნანა სამხარაძე. უნიჭიერესი ალექსანდრეს მასწავლებელი. კი, კი, ვიცნობ ნანას და მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. მეც მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. ფაქტიურად ნანას დამსახურება ჩემი სიმღერისადმი სიყვარული, ასე ვთქვათ. მე იყო ცისარტყელა ვია ანსამბლი, ანუ ვოკალური ინსტრუმენტული ანსამბლი ცისარტყელა და მისი ხელმძღვანელი გურამ მამუკაშვილი, ძალიან ისეთი ჩართული ყავდი ფაქტიურად გურამს ყველა ნომერში, ანუ სხვადასხვა ინსტრუმენტზე გარდა იმისა, რომ ღეროდი, სხვადასხვა ინსტრუმენტზე ფლობდი დაკვრის ხელოვნებას. შემდგომ იყო სხვა, რა ვიცი, სხვადასხვა წრეზე ძალიან დატვირთული ვიყავი ბავშვობიდან, სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ ხალხურ საკრავთან ანსამბლში დავდიოდი, რაღაც ჩანგზე უკრავდი, მახსოვს. Ну, ანუ მუსიკალური განათლება მთავარია, მე ვფიქრობ, როცა მომღერალი ხარ და სცენაზე. Ну, პროფესიული ხაზი კიდე სხვა თემაა, იმიტომ დავდედი მუსიკალურ სასწავლებელში, სკოლაში, მე სასწავლებელში, ბოლოს კონსერვატორიაში. ეხლა რა მაინტერესებს? აი, პირველი სიმღერა თუ გახსოვს, აი, რომელიც და ყაყაჩოები, რუსუდან ჩხაიძის სიმღერა იყო. ვიკითხავ ქალბატონ რუსუდანს, ძალიან მიყვარს და სხვათა შორის ჩვენი ანსამბლი აი ძალიან ბევრ სიმღერას მღეროდა ქალბატონი რუსუდანის სიმღერებს მოკლედ და ერთ-ერთი ჩემი პირველი სიმღერა იყო წითელ ქვთა ყაყაჩოები, ესე ქვია ამ სიმღერას და ძალიან ისეთი სახალისო სიმღერა იყო. იყო კიდე რაღაც რამოდენიმე სიმღერა, რომელიც განსაკუთრებით სხვათა შორის მახსოვს რამოდენიმე კვირისტი მაჩვენე ვიდეო კლიპი, ერთ-ერთი სიმღერა ძალიან მომეწონა. ეგ რომელი სიმღერა იყო შემახსენი სახელი? ეს ჩემი სიმღერა იყო, მონატრება. ეს დავწერე ძალიან ადრეულ ასაკში. სხვათა შორის ძალიან კარგი სიმღერა, მე ერთ-ერთს მიღმაც გითხარი, ანუ სადაც მოვისმინე და ეხლაც მინდა გავიმ
მეორო და ჯერ მაინტერესებს ეს ეგი პირველი სიმღერა რომელიც შენ შექმენი ანუ რა სიმღერა იყო აა ეს პირველი სიმღერა 12 წლის ასაკში შექმენი კონკურსისთვის იყო 9 აპრილთან დაკავშირებით დაღუპული პირებს ეძღვნებოდა კი მამამ დამიწერა ტექსტი ამ სიმღერაზე და მეორე ადგილი დაიკავა სხვათა შორის იმ კონკურსზე და ძალიან დიდი სტიმული იყო ჩემთვის აი დაწერა ასე ვთქვათ გახდა სტიმული ისე ვთქვათ შემდგომში შემე ძირითადად მაგას საკში ალბათ ყველა ადამიანი მაინც სიყვარულზე შეყვარებულ პერიოდზე წეს რადგან კონკურსი იყო სპეციალურად კონკურსისთვის იყო შექმნილი ხო ანუ აი ესე დაჯექი და იცოდი რა კონკურსისთვის უნდა დაგეწერა რამე ანუ მანამდე მცდელობა არ ყოფილა არ მქონია სხვათა შორის ალბათ რაღაც ესეც დაინტერესება იყო ესე იგი როგორც აღნიშნე მამის ტექსტიდან გამომდინარე ანუ ტექსტი უკვე არსებობდა შესაბამისად უკვე შეეცადე რა იმ ტექსტზე რაღაცა გარკვეული მელოდია მოგერგო ხო და შემდეგ იყო უკვე ეს სიმღერა კლიპი რომ ნახეთ მონატრება ხო შემდეგ შენ მითხარი რომ გავაკეთებო ამ სიმღერას მე მართლა ძალიან მომეწონა და კი ვაპირებ ვაჩვენო სირას და ფრთები შეასხას თვითონ რომ ისის ხომ ესე ლამაზად კი არა მართლა კარგი სიმღერა და ვფიქრობ რაღაცნაირად აი იმ ბავშვობას გაგახსენებს იმ წლებს და ზოგადად როცა ადამიანი მღერის და თან მithumetes აქვს ნიჭი იმისა რომ სიმღერების შექმნას თავითოდ კარგია ხო ტელევიზიაში იყო წარდგენილი ეს სიმღერა სხვათა შორის კვირეულში პირველ ადგილზე გავიდა მამუკა ონაშვილს რომ იყავდა ხომ პირველ არხზე თუ გახსოვ შენ მოტივი ხო იყო ესეთი გადაცემა და იქ მივიტანე ეს სიმღერა და ათეულში პირველ ადგილს დაიკავა პირველი ადგილი ხო და ძალიან გოლის ისეთია ძალიან მაშინდელი საყვარელი ბუნება რაღაცა რომანტიზმი და სიყვარული და რაღაცა ყველაფერი არის ჩადებული და YouTube არხზე არის ხო ეს ვიდეო განთავსებული და მაყურებელს და მსმენელს შეუძლია რომ ნახონ წლების წინ ნათია ქველაძე წლის ასაკში როგორი ვიყავი ესეთი ჯოლკებით კარგი ნუ აი ამ ყველაფერმა თავისთავად გორის სიყვარულმა დაგაწერინა ეს სიმღერა ხო რომელსაც დღეს მოვისმენთ ანუ და ეხა წარმოიდგინე გორელებს როგორ გაუხარდებათ ეს ამბავი ალბათ ხო გორი სხვათა შორის აი ხშირად გვისმენს ხოლმე გორიდან რადიო მსმენელები ანუ გორი გვისმენს და გორიდან რადიო მსმენელებიც კითხოვნების განმავლობაში გვიკავშირდებიან და მოდი მიმართოთ მადან შენ მიმართე და მათ სიყვარულს ეცნობა მოვეფერები კი რა თქმა უნდა სიმღერაში აი ფაქტორს ყველაფერი ჩავდე სიყვარული ჩემი ქალაქის მიმართ ჩემი მხრის ადამიანების მიმართ ასე ვთქვათ და რა ვიცი ყველაფერი ჩავს და ვეფერები ფაქტიურად ჩემს ქალაქს აი ამ სიმღერით ძალიან მინდოდა დღეს ჩვენ გვექნება ასევე ცოცხალი შესრულება ეს გახლავთ სიმღერა დედა ხომასია მე როგორც ვიცი დედაშენის იუბილე მოდის ძალიან მალე და სწორედ ამიტომაც აი ესე გადავწყვიტეთ რომ ჩემს გადაცემაში შესრულდეს ცოცხლად სიმღერა დედაზე რომელიც ეძღვნება შენს დედიკოს ხო ეს სპეციალურად მოვამზადე ეს იმისთვის რომ რამ სულ რამოდენიმე დღეში მოდის დედაჩემის იუბილე რიცხვი დავაფიქსიროთ ახლა რიცხვი დედის ასე ხო დაბადების დღე არა დაბადების დღის რიცხვი აა 25-ში იქნება ხო არა ასე კი არ გვინდა ახლა ქალბატონებს ასაკს არ ეკითხებიან და ახლა დედაშენიც რო უყურებ და მე ამ გადაცემას იტყოდა რომ ეს თაკო რას მერჩის რატო დავაფიქსირო ეს ასე ისე უყარ ხარ არა ხო არა არის და დამიჯერე მე ვიგულის ხმე რიცხვი თვითონ დაბადების დღე ანუ 25 თებერვალს კი მოდის დედაჩემის იუბილე და აი ძალიან დიდი სიყვარულით მინდა მიუძღვნა განსაკუთრებულად ჩემს დედიკოს მოვეფერო ამ სიმღერას. თან დედაშენი არ იმყოფება საქართველოში და მოვიკითხოთ ჩვენი ეთერის მეშვეობით მე მიხარია ის რომ არ დაიდარდო არის ყველგან იქ სადაც საქართველოა და ყველგან იქ სადაც ინტერნეტია და მას შეუძლია გვისმინოს და აი შეიძლება გვისმინოს შორიდან შენი სიმღერებით გაიხალისოს და ყოველი დღე გაილამაზოს. ხო, საკმაოდ რთულია ემიგრანტობა და იქაური ყოფა და მე დიდი სიყვარულით მინდა მოვიკითხო დედაჩემიც და ასევე დედები ყველა იქ ვინც არიან და ვინც ასეთი შეჭდებულებია ამ მძიმე ცხოვრების რიტმს და რა ვიცი გამძლეობა უსურვოთ მათ. კიდევ რამოდენიმე SMS-ი გამოიგზავნა ნათია ქოლაძე არის დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტომარი, საუკეთესო დედი, სამაგალითო შვილი ხარო. ნათი გელაშვილი გწერს გენაცვალეო, იაკო, იაკო, წარმატებებიო და
მოკლედ მადლობა ჩვენს რადიო მსმენელებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც მოგწერა SMS-ები, ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს ჩვენს Facebook ვერძე რადიო არ დაიდარდო და ნათი, მოდი სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, რომელიც ეძღვნება, რომელზეც ვისაუბრეთ წინა ჩარტვაში გორს და გორელებს, შენ საომალო გეგმებზეც ვისაუბროთ, მიუხედავად იმისა პანდემიისა, შენ არ ჩერდები, არ გაჩერებულ ხარ და აი იმ სიახლებზე ვისაუბროთ, რომელიც შეიქმნა, დაიწერა ამ პერიოდში, იგივე სატელევიზიო პრემიერაც იყო რამოდენიმე, სადაც ჩვენ ასე ვთქვათ, წარადგინე რამოდენიმე შენთვის საუკეთესო სიმღერა და მსმენელებისთვის თავისთავად, რომელიც ჩვენს ტალღაზე ჟღერს, ასე რომ მოდი აი ამ ყველაფერზე ვისაუბროთ. ხო, ახლა რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, სამომავლო გეგმებში მაქვს ორი სიმღერა ჩასაწერი, ასე ვთქვათ. ანუ ვიცით უკვე? ხო, ჩემი დაწერილია ის ორივე სიმღერას ტექსტის მუსიკაც. ეს მაქვს გეგმაში, კლიპი მაქვს, რა თქმა უნდა, გეგმაში, რომელიც დავაანონსოთ მე და შოთამ და ანუ აპირებ გამათფეზე ვიდეო როგორც გადაღებას. ხო, თავს აი ამ ყველაფერს ნახოთ ჯერჯერობით, ისე პანდემიის პერიოდია და რაღაცა არ ვიცი მოკლედ როგორ დას დავგეგმავთ. ხო, რაც შეეხება ამას, ხო, კიდე რა მაქვს გორზე, რაც შეეხება სიმღერას, სატელევიზიო პრემიერას იქნება, ანუ აუცილებლად, ხო, კი ბატონო, სიურპრიზა დავტოვოთ, როდის და სად. და ესე იგი გამათფეზეც, ანუ ის სიმღერა, რომელიც წინა ეთერის დროს დავაპრემიერეთ, რომლის ავტორი ჩოთა მაისურაძე გახლავთ, ასევე პრინციპში გაზაფხულზე ძალიან კარგი იქნება მაგ სიმღერაზე რაღაცა ბუნება რომ მიგვიძებს, შეგვეწყობა ხელი. ხო, და გორზეც იქნება სატელევიზიო პრემიერა. ახალ სიმღერებს რაც შეეხება, ახალ სიმღერებს რაც შეეხება, გეგმა სექტემბრისთვის მოვიტანო თქვენთან და შესაბამისად ზაფხულში ჩაიწერება ერთ-ერთი სიმღერა, სხვა ანუ შერჩეული გაქვს. სევდა არის. სევდა, ხო. სევდა, შე რო გიყვარს. ხო, იმიტომ რომ მე ოდესმე გაპატიებ მომწონს შენი სიმღერები. აი ძალიან. ხო და არენები სევდა გელოდება. მოიტანეთ, მოიტანეთ, მე სევდა. მე შემოდგომას, ხო იცი, სევდიანი სიმღერები რატომღაც უხდება წვიმასთან რაღაცა ასოცირდება. მე ზაფხულში სევდა მიჭირავს. აა ზაფხულში. იცი რა არის, მე რაღაცა მიყვარს ეს სევდიანი სიმღერები. რა გავაკეთო, რა გავაკეთო და თან ფიქრობ რომ შენ გიხდება სევდიანი სიმღერები. არ არის, არ აქვს იმას მნიშვნელობა ადამიანს და რამდენად კარგად აქვს აწყობილი ცხოვრება, თუ პრობლემები აქვს, ხო შეიძლება რაღაცა გზა ირჩიო და სტილი. თუნდაც ლირიული სიმღერები, ხო? ხო, თუმცა ხალხურ სტილშიც მინდა იცი რამე ჩავწერო და ხო, ფოლკი ანუ. ხო, არ ვიცი, გუშინ ზურას ვეუბნეოდი რომ მოდი რამე იქნებ დამიწერო მეთქი, რომ რაღაცა იცის მაინც ახლა ჩემი ტემპრი ისის და ნახოთ აი. გინდათ არ დაწეროს იმდენი სიმღერები აქვს, აი შევა ნათია მაგის სიმღერებიდან და ზურა რაღაც ახალი მოვიკითხოთ. ხო, ახალი რაღაცა განსხვავებულ სტილში, ხო? და ნახოთ, ეს არის სამომავლო გეგმები, ბევრი გაქვს მოკლედ, არ გაჩერდე. იაქტიურე და მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვა. აქვე ზურა ჩინჩალაძე მოვიკითხო და არა, ზურა არა, ესე მეუბნება ხოლმე აქ რომ მოდი ზურა ბ ბ ვივიწყებო და კარგი ბს არ ვივიწყე. ზურაბ ჩინჩალაძეს მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით, მის მეუღლეს, მის ოჯახს, ირმაკო მოგიკითხავ და მოკლედ მადლობა რომ გვესტუმრე და კიდევ ერთხელ გორს მოვეფეროთ აუცილებლად. გორის გორზე სიმღერა საკმაოდ ისეთი პოზიტიური გამოვიდა, ცირას დამსახურება ეს ყველაფერი, რაღაც განსხვავებული ელფერი მისცა ამ სიმღერას და მიხარია. და მე მგონი რაღაც არ მახსენდება გორზე, იცი, სხვა სიმღერები თუ არა? არის გორზე. ა პატარა გორი დიდია? არა, პატარა გორი დიდია, არა, არა. ეი, გვიცი და სხვა არ ვიცი. მე დაწერა ბეგლარიშვილმა უნიჭიერესმა კომპოზიტორმა, რომელიც დღეს ცოცხალი არ არის და მე ძალიან მეყვარს სიმღერა გორზე, ოღონდ ჰიმნი. ნუ ეხლა ჩემ თაობას საესტრადო ჟანრში არა, ხო, გეთქვები. ნუ ეს პოპია. ხო, საესტრადო ჟანრში არ არის გორზე. ასე რომ პირველი ასე და გორს მოკითხვა, გორი FM 102.0. აი როგორ გავრით. კარგი, შენს დედიკოს კიდევ ერთხელ მიულოცოთ წინასწარ დაბადების დღე. აუცილებლად, დიდი სიყვარული. უსურვოდ ყოველივე საუკეთესო და რა თქმა უნდა გორს და გორელებს მოვეფეროთ და კიდევ რამის ხომ არ დაამატებდი. რაღა უნდა დავამატო? მე მგონი ყველაფერი ვთქვით, ამოვწურეთ.
კარგი და მადლობა იმ სმენელს ახლა ვინ შეიყვარებს ამ სიმღერას და ვინც მოითხოვს ხო შეიყვარონ შეაფასონ ჯერ და შემდგომ მე დარწმუნებული ვარ დღეს საღამოს თხოვნებში გორელები იაქტიურებენ ნათი მიხარია შენი წარმატებაო ნათია ჩალაბაშვილი გწერს მადლობა აი გორიდან არის ნათია და დიდი სიყვარულით მოვიკითხე წარმატებები ნათიო ნათიკო წარმატებებიო ნათია ბუთურიშვილი გწერს გორიდან ჩემი კლასელი დიდი სიყვარულით ნათია მოგლედ გორი აქტიურობს კარგია მეგობრებო აბა რა მე ვფიქრობ არა მარტო გორელებს მოეწონებათ ეს სიმღერა რომელიც ახლა გაჟღერდება ჩვენს ეთერში თუმცა ალბათ გორელებს უფრო განსაკუთრებით შეუყვარდებათ მოგეხსენებათ დეკემბრიდან ესეთი სიახლეა ჩემს გადაცემაში ის რომ თითოეული სტუმარი ვისთანაც არ მავიწყდება ხოლმე მოკლედ უკსტუმრობს რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ საჩუქრით არ დაიდარდოს საჩუქარი რომელიც დაამშვენებს ჩვენ სტუდიას ჩვენს უდარდელ სტუდიას და ჩვენ დაგვავიწყდა ეს ყველაფერი და სწორედ ამიტომაც კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ნათი მე ვიცი რომ შენ ძალიან ისეთი ორიგინალური საჩუქრით გესტუმრე, ესე სუვენირი, ესე ვიტყოდი მე. მოდი, ლაშა კარგად დავაფიქსიროთ. გოგონა საქსაფონი. ხო. და ეს სუვენირი რჩება არ დაიდარდოს სტუდიაში. დიდი მადლობა. მადლობა. ძალიან მომწონს რაღაცა. აი ესე როგორ უნდა მოგიახლოვდეთ, არ ვიცი. აჰა. უნდა ინახავ აი. აი. მოგლედ აი ესეთი საინტერესო და ორიგინალური საჩუქრისთვის მადლობა ნათია ქველაძეს კიდევ ერთი სუვენირი რომელიც დაამშვენებს ჩვენს უდარდელ სტუდიას რადიო არ დაიდარდოს ნათია ქველაძე იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი მადლობა ნათი მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო ბევრი ახალი საინტერესო სიმღერა რომლითაც გესტუმრები და გამახარებ გაგვახარებ და თავისთავად პირველ რიგში გახარებ შენს მსმენელს შენს გულ მადლობა. ვისაც უყვარ ჩენი სიმღერა. და დიდი მადლობა მინდა თაკოცირას გადაუხადო ბზიშვილს ჩვენს უნიჭირეს უსაყვარლეს ადამიანს საოცარი არანშისთვის.